დედამიწა სიხვარული ატრიალებს, დომენიკო, ასე რომ არა დაიქცეოდა. ამდენი ცოდვა დაამძიმებდა დომენიკო. ვეღარ შეძლებდა ბრუნვას. დედამიწას კი სხვებთან ერთად მანუელოს და ზემორეირას, დონ დიეგოს, სწორედ რომ მხოლოდ სიყვარული ატრიალებს, იცოდე. და ამიტომაც სწორედ ისინი დაიღუპნენ, არა? გამწარდა დომენიკო. დაიზრდებიან. ვინ? სხვები. როდის? დაიზრდებიან, როცა იქნება. ისე ციცოდე, დომენიკო. ძალიან დიდი განსხვავება არ აქვს იმას, ადრე მოკვდები თუ შეტერებით გვიან, რადგანაც ბოლო მაინც ეგ არის. თავარია თუ როგორ მოკვდები და რის ჩადენას მოას. მამა, უცოდესად მიმართა წინაშე შენსა და აღარა ვარ მეწოდება ძეთ შენ. მამა, უცოდესად. არა მეწავნე ვითარცა ერთი მშვენთაგანი ვითარცა ერთი მშვენთაგანი. მამა, უცოდესად მიმართა წინაშე შენსა და აღარა ვარ მეწოდება ძეთ შენ და არა მეწავნე ვითარცა ერთი მშვენთაგანი ვითარცა ერთი მშვენთაგანი. უცოდესად მიმართა წინაშე შენსა და აღარა ვარ მეწოდება ძეთ შენ. არა მეწავნე ვითარცა ერთი მშვენთაგანი. ვითარცა ერთი